მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ბრძანდებით, იმედი მაქვს, ყველაფერი კარგად არის თქვენსკენ, დარწმუნებული ვარ, მაგრამ გადაივლის ეს კორონა და ყველაფერი ჩვეულ რიტმს დაუბრუნდება, მაგაში 100% დარწმუნებული ვარ. დღევანდელი სიტუაცია, მდგომარეობა კი საფონდო ბირჟებზე მოგეხსენებათ საკმაოდ მაგრად დავარდა. ამერიკული კორპორაციების აქციები 3329-დან დაახლოებით დავარდა 2181-მდე. 23 მარტს იყო ეს მინიმუმი ნიშნული, მაგ დღეს ვიყიდე საკმაოდ ბევრი, ასე ვთქვათ, აქციები და ვფიქრობ, რომ დღესდღეობით საკმაოდ დიდი მოგება მაქვს, რადგან მაგ დღეს იყო კულმინაცია რისკის, წარმოგიდგენიათ რა იყო, ეს იყო რაღაცა სასწაული, ესეთი რაღაცა უზომო ეიფორია მე ჯერ არ შემინიშნია, არა 2008 წელს 9 წელშიც მახსოვს, მაგრამ აქ სხვა იყო, აქ შიში იყო, ყველაფერი ერთად იყო, აქ შიში, სიცოცხლის დაკარგვის პარალელურად შიში ეკონომიკის თითქმის მეორე პლანზე იყო გადასული. იქ მხოლოდ იყო ფინანსური კრიზისი, მოგეხსენებათ მაშინ, ახლა იყო ყველაფერი ერთად. Აი, იმიტომ იყო ეს სოლისებრი ვარდნა 3329-დან 2018 დაახლოებით 33%-ზე მეტია ვარდნა და სულ ძალიან მოკლე ხანში მოხდა. რას აკეთებს რაციონალური ინვესტორი, ჩვენ რას ვაკეთებდით მაგ პერიოდში? ვიყიდე. ახლა წინა დღესაც მაქვს ნაყიდი, წინას ვერ ვიტყვი ზუსტად ყველაფერი 23-ში ვიყიდე 20-შიც, მაგრამ ფასები არის იდეალური, მიუხედავად იმის გრძელვადაზე. ესეთ როგორ ყიდულობს რაციონალური ინვესტორი, buy and hold ინვესტორი, აი მაგალითად ისეთი ინვესტორები, როგორც ჩვენ ვართ საინვესტიციო კაპიტალში. ჩვენ ვარჩევთ უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციებს, რომლებიც ვიცით გრძელვადიან პერსპექტივაში. გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენთან იქნებიან და უფრო გააძლიერებს ეს სიტუაცია, რადგან მოგეხსენებათ ძალიან ბევრმა კონკურენტებმა შეწყვიტეს მუშაობა, ბევრს კონკურენტები ჩამოცილდა, რაღაც მომენტზე ეს ყველაზე აისახა ეს მდგომარეობა, რა თქმა უნდა, და ვინც უსტე იყო, ეგრევე გამოჩნდა. უორენ ბაფეტს აქ მაშინ გამოჩნდება ყველაფერი, როდესაც ტალღა გადაივლის, ვინ ბანაობს უდროსიკო, დაახლოებით იგივე სიტუაცია იყო. ანუ, როდესაც თქვენ შეარჩევთ უმაგრესი ამერიკული კორპორაციის აქციებს, ჩვენ ესე ვაკეთებთ და იცით, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ამერიკული კორპორაციის აქცია არის ძალიან წარმატებული და მონგებიანი იქნება უდიდესი ალბათობით, ვყიდულობთ და ჩვენ არ უყურებთ, რომ ფასმა შეიძლება დაიწოს, თუ დაიწია კიდევ ვიყიდე, ანუ მთლიანად კი არ ყიდულობ, რაღაც ეტაპ პატარ-პატარა ფორშენებით ყიდულობ, პატარ-პატარა დოზებით და შემდეგ ევრიჯებ და შემდეგ გრძელვადაზე გათვლილი გაქვს. იმაზე არ ნერვიულობ, ვაიმე თუ არავი და სამ თვეში რამე არა. როდესაც იცი რომ უმაგრესი ამერიკული კორპორაციის აქცია, ვიცი ზოგიერთი აქცია ვიყიდე, ეს 10 წელი ბიჟე რო საერთოდ არ გაიხსნას და 10 წელში გაიხსნას, უფრო მაგარი კომპანია იქნება ბევრად ვიდრე ახლა. ამიტომ მაგაზე არ ვდარდო. თავარი იყო რომ ვიყიდე უმაგრეს ფასებში. დიდი ხანი ველოდებოდი, გეტყვით ბოლო 3-4 წელი ვიდექი და ველოდებოდი როდის იქნებოდა აი საკმაოდ დიდი კორექცია, ვარდნა ახლა მას ვერავინ წარმოიდგენდა რა დღეს მოხდა, მაგრამ ვარდნა კორექცია, ანუ 3 წლის განმავლობაში 4 წელი ვაფშე ტრანზაქცია არ მაქვს გაკეთებული, გულწრფელად გეუბნები, ვიცოდი რომ ბაზარი გადავიდა უკვე overvalued, მთლად overvalued იყო, მაგრამ fair value იყო ბაზარზე, ამიტომ სამართლიანი ღირებულება იყო და აღარ მაინტერესებდა, უფრო მაინტერესებდა იაფად ყიდვა. ამიტომ ეხლა იყო მართლა უმაგრესი შესაძლებლობა, ვინც იყიდა უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციები, ეხლაც არის შესაძლებელი, თუმცა საკმაოდ მოიმატა 2007-მდე ავარდა ფასები დაახლოებით, მოდი ვხეშად 25% ხო, თუ ცოტა მეტი, 7 და საკმაოდ მაგარი მატება, აი ხლა ცოტა რისკია, შეიძლება დაიწიოს, ისევ კაცმა არ იცის, შეიძლება აიწიოს. რატომ არ იწევს, ბევრს უჩნდება კითხვა, იმიტომ რომ ბაზარზე რაღაცები შეიცვალა, გადაბალანსდა, რაღაცები შესცვლილია ბაზარზე, ის რისკები, რაღაც რისკები, რაც არსებობდა, შეიძლება იმდენად აქტიური აღარ არის, რაღაც რისკები ეხლაც არის, თუმცა ფედი და ეს ფისკალური პოლიტიკა მთავრობა ძალიან ბევრს აკეთებს იმისთვის, რომ გრძელვადაზე ეს საკმაოდ დიდი
დოზით შეშვება კაპიტალის ეკონომიკაში, ფულის, ეს აისახება ყველა აქტივზე და უდიდესი ალბათობით გრძელვადაში იქნება ძალიან წარმატებული. თქვენ თუ დღეს ყიდულობთ და ფიქრობთ, უმაგრესი ამერიკული კორპორაციის აქციებია, უმაგრეს ფასებში გაქვთ ნაყიდი ძალიან გრძელვადიან პერსპექტივაზე. ფიქრობთ, რომ ძალიან გრძელვადიანი პერსპექტივა ჩვენ ვყიდულობთ 5-7-10 წელზე მაქვს დაახლოებით გათვლილი. მე თითოეული აქცია წარმოიდგინე, რაც ვყიდულობ ამ პერიოდზე ვთვლი. მე არ ვფიქრობ სამთვეში რა ისე მე რა ვიცი სამთვეში რა ისე არავინ არ იცის მაგრამ გრძელვადაზე უდიდესი ალბათობით როცა იცი აი ეს არის შეუდარებელი საინვესტიციო კაპიტალში ზუსტად ამას ვაკეთებთ ვიდულობთ უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციებს და გრძელვადიან პერსპექტივაში ველოდებით რაც შეიძლება მეტი და მეტი ღირებულება მივიღოთ როდესაც დავინახოთ რომ ბიზნეს მოდელი არამე შეეცვალა კომპანიას ხო ის რაც თავიდან არ ფიქრობდით რომ ეს შეიძლება და მოსულო და შემდეგ დავინახეთ ვერ არის ეს მდგომარეობაში ვყიდით და უფრო უკეთეს ბევრად უკეთეს მოგეხსენებათ ბაზარზე შემიძლია წუთში ვიყიდო გაყიდო რამდენჯერაც მოვასწრებ ყიდვა და გაყიდვას ამიტომ ვყიდით თუ დავინახეთ რომ ბიზნეს მოდელი შეეცვალა რა ფუნდამენტალები ეცვლება რაღაცა ამ თვითონ ინდუსტრიაში პრობლემა შეიქმნა და ინდუსტრია თვითონ იცვლება ეს დიდი რისკია ინდუსტრიის ცვლილება ეხლა მოგეხსენებათ ონლაინ აი ძალიან ონლაინ ორიენტირებული გახდება ბევრად ვიდრე აქამდე იყო ესე მგონია შეიძლება არ მოხდეს მაგრამ მგონია რომ უფრო ონლაინ ორიენტირებულები იქნებიან კომპანიები ვიდრე აქამდე იყვნენ მაგალითად ანუ რაღაცა ხო შეიცვალა ინდუსტრიაში რაღაც შეიცვალა ამიტომ დღეს ის კომპანიები ზოგიერთი რიტეილები მაგალითად რო ავიღოთ ზოგიერთი რამოდენიმე უმაგრესი გაძლიერდა პირიქით ზოგს იმხელა მოთხოვნაა გაი ვერ აკმაყოფილებს აკა თბილისში არის რამოდენიმე სულ რიგია ხო მაგრამ არის ინდუსტრიები სადაც ვერ აქვს რომ ეგ არ ნიშნავს რომ გრძელვადაში ეს ინდუსტრიები სულ აღარ იქნება რა თქმა უნდა იქნება მაგრამ ეს ინდუსტრიები ვინც ძალიან წარმატებულია ეხლა და კონკურენტები ზოგიერთი ვერ არის წარმატებული ის კონკურენტები შეიძლება ჩამოცილდეს ან ვეღარ მიყვეს ან ხვდებით შეიძლება კონსოლიდაცია მოხდეს და ასე შემდეგ ამიტომ ზუსტად ასეთ სტრატეგიით მუშაობთ საინვესტიციო კაპიტალში ზოგადად უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციები ნახეთ რომ გრძელვადაში იდეალური შედეგს მიაღწევენ და ეს არის ჩვენი ბიზნეს სტრატეგია. ნუ გრძელვადაზე მივიღოთ რაც შეიძლება მეტი ღირებულება. ანუ ჩვენთან თუ დააბანდებთ, თქვენ ცირე დაბანდებით შეგიძლიათ მიიღოთ ჩვენი კომპანიის წილი, კომპანია საინვესტიციო კაპიტალი ძირითადად პორტფელი, როგორც უკვე გითხარით, რამოდენიმე კორპორაციის აქცია, უმაგრესი კორპორაციის აქციები გვაქვს. ანუ თქვენ ერთ აქციაში კი არ აბანდებთ. ჩვენთან საინვესტიციო კაპიტალის წილს მოგცემთ, რო იყიდით, ხო? შესაბამისად თლიან პორტფელზე გაქვთ უკვე ანუ ცოტა რაღაც პროპორციით გაქვთ თვითონ აქციაზე. წარმოიდგინეთ პორტფელის წილი გაქვთ. პორტფელში გამოყენილია რამოდენიმე. ანუ თქვენი რისკები შედარებით დაბალია, იმიტომ რომ ერთ კომპანიას თუ თქვენ რამე ისე ვერ გაიზარდა და თქვათ ისე მდგომარეობა, სხვაები გაიზრდებიან და საშუალოდ პორტფელის ღირებულების დაზია თქვენი მონგებიანობა დამოკიდებული. შესაბამისად აი ზუსტად ეს არის დივერსიფიცირებას რაღაც დონეზე და რაღაც დონეზე რისკების შემცირება ზუსტად ამას ემსახურება ჩვენ კომპანიაში ვინც აბადებს. ამიტომ უმაგრესი შესაძლებლობა აი ხა კიდე მშვენიერი შესაძლებლობა. ეხლა მეტი კაპიტალი შემოსული კიდევ უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციებს ვიყიდით და ეს ძალიან მაგარია, ძალიან ლიკვიდურია ბაზარი. ფაქტიურად ამ ეს კომპანიები კიდევ უფრო გაძლიერდებიან. და გრძელვადიან პერსპექტივაში უდიდესი ალბათობით საინვესტიციო კაპიტალი იქნება ძალიან წარმატებული. ზუსტად ამაზე ვართ, რომ თუ დაინტერესდებით, მცირე დაბადებით შეგიძლიათ შემოგვიერთეთ, მიიღებთ როგორც უკვე თქვით, შეპესესის ყველაფერი სამართლიანი და ძალიან მაგარ ფორმებში, ძალიან მაგარი ადამიანები არიან, ჩვენი ბევრი პარტნიორი არ ყავს, არც გვინდა ბევრი პარტნიორი. ის ადამიანები, ვინც ჩვენ ბიზნეს მოდელს ვერ მიხვდება რას საუბრობ და სხვა რაღაცებზე მაგალითად იყიდე და რაღაც წარმონაქმნები, კრიპტოები რაღაც უბედურებებზე დაგვიწყეს საუბრის. ამ ადამიანებთან ჩვენ ვერ ვითამაშო. ჩვენ ვყიდულობთ უმაგრესი ამერიკული ბიზნესებს, უმაგრესი ამერიკული კორპორაციის აქციებს. ეს არის ზუსტად ჩვენი ხედვა და არა რაღაც მაიმუნობებს და სპეკულიანტებს. ჩვენ გრძელვადაზე გვაქვს ნაყიდი. შეიძლება 10, 15, 30 წელი გქონდეს გაჩერებული. ხვდებით. ეს კომპანიები დივიდენდებსა და ასე შემდეგ. ჩვენი მოლოდინი არის დაახლოებით 20-ზე და მეტი პროცენტი გვინდა მოგებიანობა.
30% ცუდი არ იქნებოდა 25 ჩვენი მოლოდინი არის გვინდა რომ საფონდო ბაზარზე უკეთეს შედეგი მივიღოთ რაც ისტორიულად მათი 12% სტანდარტული 5 ჩვენ ამაზე უკეთეს შედეგს ვიღებთ და ესე გრძელვადაზეც გავაგრძელებთ კომპაუნდინგით მაგარ მოგებას ნახულობ ძალიან გრძელვადიან პერსპექტივაში დაბალი რისკებით რასაც დღეს დააბანდებ დაბალი ბიზნესის რისკი ნიშნავს ამერიკული კორპორაციები ძალიან დაბალი რისკიან კორპორაციებს ხედავთ გრძელვადაზეში თქვენ პორტფელი წარმატებული ბევრად ვიდრე ბევრ სხვა საქართველოს დაბანდებასთან შედარებით დიდი მადლობა კარგად ზანდებოდეთ